მუსიკალური ტაიმაუტი რადიო იმეცე. ლაშა გაბუნიას 12 კითხვა მუსიკის შესახებ. მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ზაზა ხუციშვილი, ჯგუფ გვარკის პარკის დამაარსებელი, სიმღერების ავტორი და სოლისტი, ასევე საქართველოს პარლამენტის წევრი. პირველი შეკითხვა არის, თუ რა არის მუსიკა ჩემთვის, უბრალოდ ხელოვნების დარგი თუ უფრო მეტი რა? Ну, მუსიკის გარეშე ადამიანის ცხოვრება წარმოუდგენელია, წარმოუდგენელია კინო მუსიკის გარეშე, წარმოუდგენელია თეატრი მუსიკის გარეშე და თქვენ წარმოიდგინეთ ბოლო დროს სპორტიც კი. მუსიკოსისთვის ეს ალბათ არის თვითწარმოჩენის საკუთარი ემოციების, შტაბეჭდილების, განცდების გამოხატვის საუკეთესო საშუალება. ტექსტის ავტორისთვის საკუთარი სოციალური, პოლიტიკური თუ სხვა შეხედულებების, ან უბრალოდ რაიმე ისტორიის მოყოლის საშუალება. ასეა ჩემთვისაც და მუსიკა ჩემი ცხოვრების განუყოფელი შემადგენელი. მიღებული მაქვს თუ არა მუსიკალური განათლება კოლექციას თუ ვაგროვებ? კი, დამთავრებული მაქვს 7 წლები ფორტეპიანოზე, სადაც სპეციალობის გარდა ისწავლებოდა სოლფეჯიო, მუს ლიტერატურა, გუნდი და ასე შემდეგ. თუმცა ამ დროს პირდაპირო გითხრათ, მუსიკა არ მიყვარდა და ეს სწავლა ჩემთვის ძალიან დიდი დისკომფორტი იყო, განსაკუთრებით არ მიყვარდა გამების დაკვრა. რა შეეხება კოლექციას, კი, ვაგროვებდი კოლექციას, ახლაც შიგადაში გვამატებ ახალ ალბომებს. თუმცა უნდა გითხრათ, რომ თვითონ სამწუხაროდ ალბომის, დისკის მოსმენის კულტურა საერთოდ აღარ არსებობს და თუ ასეთი ფორმით უსმენენ ისევ ჩემი და ჩემი წინათაობის მუსიკის მოყვარულები, რაც ჩემთვის ძალიან საწყენია. ჩემს კოლექციაში არის ბიტლსების, ლედ ზეპელინის, პინკ ფლოიდის, ქუინის, დაირ სტრეიტსის, პოლისის და სტინგის პრაქტიკულად ყველა ალბომები და კიდევ ძალიან ბევრი მუსიკოსის ზოგი, აი ესე ალბომების მიხედვით ზოგი საუკეთესო სიმღერების კრებულები. კიდევ მაქვს ასეთი ტრადიცია, რომ პერიოდულად ავიღო ერთი დისკი და თავიდან ბოლომდე მოუსმინო. მაშინ სწორედ აი ასეთი იდეის ქვეშ იწერებოდა დისკებიც, რომ ბევრ მათგანს აქვს ერთი საერთო იდეა, როგორც მუსიკალური, ასევე ტექსტის და ასე შემდეგ. როგორ დაიწყო ჩემი მუსიკალური შემოქმედების გზა, რამ და ვინ მაიძულა მუსიკაში მომესინჯა ძალები? Ну, ბუნებრივი არის პირველში გავხდი მუსიკის მსმენელი და პირველი რაც მოვისმინე იყო ქართველი შემსრულებლების სიმღერები და ძალიან კარგი ფილმი ორერა სრულისვლით, რომელიც ძალიან მომწონდა და იქ გაჟღერებული სიმღერებიც ძალიან მიყვარდა. Ну, შემდეგ უფრო გვიან ჩემ ცხოვრებაში შემოვიდა ბიტლსები, როლინგ სტოუნზი, ლედ ზეპელინი, ბობ დილანი და ასე შემდეგ. და აი ამის შემდეგ უკვე ძალიან პატარაც აღარ ვიყავი, როდესაც ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში, ასე ერქვა ამ დარბაზს მაშინ, რადგან ის იყო ორგანიზაცია ფილარმონიის ბალანსზე. დღეს ამ დარბაზს ჰქვია ქალაქ თბილისის დიდი საკონცერტო დარბაზი და სწორედ იქ გამართა ფესტივალი, სადაც რამდენიმე ჯგუფი გამოდიოდა. ეს იყო ბლიცი, რომლებიც ბიტლსების სიმღერებს უკრავდნენ, იყო ნები ჭილაშვილების ჯგუფი ჯუკბოქსი და ჯგუფი ღამურები, რომლებიც ეხლა ყველა ჩემი მეგობარია, აქ მოღვაწე მუსიკოსები. და აი ღამურები მაშინ იყვნენ ერთი წლის ჩემზე პატარები, კლასელები იყვნენ ყველა ჩემი მეგობარია, როგორც უკვე გითხარით დღეს. და სწორედ ამ დროს გამიჩნდა სურვილი, რომ მეც უნდა დამეწყო დაკვრა და გამეკეთებინა ჩემი ჯგუფი. პირველი ჯგუფი იყო რვაფეხა, სადაც დადა დადიანთან, ირაკლი ფუციშვილთან და ნუგზარ თუხარელთან ერთად უკრავდი და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ შემდეგ აი რომ ვიც კონცერტზეც ვიყავი, სწორედ იმ ჯგუფში მოვხვდი, ჭილაშვილების ჯუკბოქსში, სადაც 4 წელი უკრავდი და უკვე ვაკის პარკის შექმნის დროსაც უკვე ღამურების წევრი ირაკლი სანაია იყო პირველი წევრი, რომელიც შემოვერთა ჩემ ჯგუფს. ვაკის პარკი 1996 წლიდან არსებობს, როგორც ჩამოვაყალიბე და დღეს რამე ახალს ხომარ ვაპირებ. 95 წლიდან დაიწყე საკუთარი სიმღერების წერა და დაახლოებით 7-8 სიმღერა უკვე დაწერილი მქონდა, როცა გადავწყვიტე ჯგუფის შექმნა. Это პირველი სწორედ მიმართე ირაკლი სანაიას, რომელთანაც ჯუკბოქსში უკვე ჰქონდა პრაქტიკა ერთად დაკვრის და ძალიან მომწონდა მისი გემოვნება და დაკვრის სტილი. მანვე შემომთავაზა მინდია გაბაშვილის კანდიდატურა დასარტყამ ინსტრუმენტებზე. ინდია და ირაკლი ამერიკის შეერთებულ შტატებში ცხოვრობდნენ გარკვეული პერიოდის განმავლობაში და იქ უკრავდნენ ერთად.
მე ვიცნობდი უბნიდან, მაგრამ როგორც მუსიკოსს არა. ბას-გიტარაზე შეგვექმნა პრობლემა და პირველ ეტაპზე გვეხმარებოდა ზაზა სახანბერიძე, ბლიცის გიტარისტი, შემდეგ ჯგუფში მოვიდა ირაკლი ზიბზიბაძე, რომელიც 2000 წელს თუ არ ვცდები, წავიდა ინგლისში და ჩემ შეკითხვაზე, როდის აპირებდა დაბრუნებას, ესეთი კონკრეტული პასუხი ვერ გამცადა, აი ამიტომ იძულებული გავხდით, რომ სხვა ბასისტი აგვეყვანა. ეს არის გიორგი სამსონაძე და აი ამის შემდეგ ჯგუფის შემადგენლობა არ შეცვლილა, ჩაწერილი გვაქვს 6 ალბომი სტუდიური და აი ამ ალბომების შემდეგ ბოლო თარიღდება 2012 წლის მერე, ჩვენც აი ამ პრინციპზე ვართ გადასული, რაც უკვე ახსენე, პერიოდულად ახალ სიმღერას ვწერთ და ალბომი როგორც ასეთი აღარ ჩაგვიწერია. 2014-16 წლებში 3 ახალი სიმღერა გამოვიდა და აი ახლა მუშაობთ კიდევ ერთ ახალ სიმღერაზე. 1990-იანი წლების ენთუზიასტების როკმა და ალტერნატივამ რა გააკეთა ზოგადად ქართული მუსიკისთვის. თვლი რომ ძალიან ბევრი, თუმცა 90-იან წლებამდე ბუნებრივია იყო 60-იანები, 70-იანები, 80-იანები, სადაც ბევრი მუსიკოსი უკრავდა, მღეროდა და ქმნიდა ქართულ მუსიკას და მათი დავიწყება არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. უკვე 90-იანი წლების მეორე ნახევარში გამოჩნდა უფრო მეტი თავისუფალი სივრცე მუსიკოსებისთვის, გულისხმობ პერესტროიკას, თუმცა ამ პერიოდში ისევე როგორც საერთოდ საბჭოთა გეგმიური ეკონომიკა, ეს ყველაფერი არასწორ რელსებზე იყო. 90-იანმა წლებმა მოიტანა ის, რომ დაახლოებით 95 წლიდან 2000 პირველ წლამდე ალბათ შოუ ბიზნესის განვითარებისთვის საუკეთესო წლები იყო და ამ დროს შოუ ბიზნესი დადგა იმ რელსებზე, რაზეც უნდა იდგეს და ეს იყო საკუთარი შემოსავლების გაჩენა. Ну, რამდენიმე დიდი კონცერტი გამართა სპორტის სასახლეში დიდ დარბაზში, რაც უკვე, ну, ესეთ გარკვეულ შემოსავალს ტოვებდა, გაჩნდა კორპორაციული საღამოს მცნება და ასეთი საღამოების გამართვა დაიწყეს კომპანიებმა და ასევე რამდენიმე კლუბი გაჩნდა თბილისში, სადაც ასევე მუსიკოსებს შეეძლოთ დაკვრა და შემოსავლების მიღება. და აი ეს არის ძალიან სწორი მიდგომა და შემდეგ უკვე ეს პრაქტიკულად როგორც კი პოლიტიკოსები ჩაერივნენ ამ საქმეში და იმ მარაზმამდე მივედით, რასაც ქვია შავისიები და ვინც ჩემ მატარებას ვერ შემოახტა, კარგად იყოს, აი ამან რა თქმა უნდა საშინელი დაღი დაასვა შოუ ბიზნეს და ეს რა თქმა უნდა ძალიან ცუდი ეტაპი და დრო იყო. თანამედროვე ქართულ მუსიკას თუ ვადენო თვალყურს და ვინმე ხომ არ გამოყოფთ. ბუნებრივია ვადონებ თვალყურს, ძალიან კარგი გადაცემა არის აკუსტიკა, თუმცა სიმართლე რომ გითხრათ, აი ახალი კარგი სიმღერების დეფიციტი იგრძნობა და იშვიათად თუ მოისმენ კარგ სიმღერას, ძირითადად უფრო ბევრი ქავერებით არის დაკავებული, ეგრეთ წოდებული ქავერებით. ამ ქავერებში იყო რამდენიმე საინტერესო ვარიანტი, რაც მომეწონა. Ну, გამოვყოფ New One-ის სიმღერას, სერგი გვარჯალაძის Artificial Love, კარგად არის გაკეთებული. წვანე ოთახის ისაქარის მშვენიერი ვერსია მომეწონა ლაშა ნოზაძის გიტარის თანხლებით გიორგობის თვე, თუმცა აქვე გეტყვით, რომ მე მაინც საკუთარ სიმღერებს უფრო ვანიჭებ უპირატესობას და ასეთების დეფიციტი, როგორც უკვე გითხარით, იგრძნობა. Ну, რაც მომეწონა თავის ჟანში გამოყოფთი სიმღერას, ეს არის რეზო და ბავშვების მეგობარო, რომელიც საკმაოდ ახალისო სიმღერაა და რაც თავარი არ და რასაც მე მნიშვნელობას ვანიჭებ, აი თანამედროვე ჟღერს, როგორც მელოდიური ხაზი, ტექსტიც ისეთია ახალისო და არანჟირებაც ეტყობა, რომ როდის რა პერიოდში არის გაკეთებული სიმღერა. დღევანდელ მსოფლიო შოუ ბიზნესზე რას ფიქრობ, რა არის მისი მინუსები და პლუსები? Ну, დავიწყოთ მინუსებით. ისევე როგორც საქართველოსში, მინუსები არის ალბათ იდეების შედარებით ნაკლებობა და ზედმეტი კომერციალიზაცია მუსიკის. პლუსი ალბათ არის ის, რომ დღეს უკვე საშუალება არის აი სტუდიაში მოფიქრებული და გაკეთებული არანჟირებები პრაქტიკულად იგივე ჟღერადობით შეასრულონ მუსიკოსებმა. თუმცა 60-იანები და 70-იანები წლების მუსიკას იმიტომ ვანიჭებ განსაკუთრებულ უპირატესობას და იმიტომ მომწონს, რომ მაშინ ყველაზე კარგი მუსიკა იყო ყველაზე გაყიდვადი, ანუ ეს იყო სინქრონში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და დღეს ამ სიყვარულით ასე არ ხდება, შედარებით დაბალ ხარისხის პროდუქცია შეიძლება გაცილებით უფრო გაყიდვადი იყოს. არის თუ არა დღეს როკ მუსიკა აქტუალური, თუ ამხრივ ეს ჟანრი ვთქვათ ჰიპ-ჰოპმა ხომ არ ჩაანაცვლა? იცით რა, ჰიპ-ჰოპი მუსიკალურად ვერანაირად ვერ ჩაანაცვლებს როკ მუსიკას, თუმცა ტექსტების იდეები, სოციალური თემატიკა, პოლიტიკური, კი ბატონო, ნაწილობრივ გადაინაცვლება
ნაწილა და ამას კიდევ დაემატა უფრო რაღაც ესეთი ქუჩური ცხოვრების ამსახველი ტექსტები, რაც როკ მუსიკისთვის შედარებით არ იყო მიღებული. ჩემი აზრით, მსოფლიოს და საქართველოს ყველა დროის საუკეთესო მუსიკოსები, ჯგუფები, კომპოზიტორები არიან. Ну, Софлиос, Софлио Донезе, რა თქმა უნდა, ეს არის ბიტლსები, ლედ ზეპენინი, პინკ ფლოიდი, როლინგ სტოუნზი, ბობ დილანი, სიმონი, სტინგი, დაიერ სტრეიტსი და U2, ძალიან ბევრი გემოვნებიანი მუსიკა და ისეთი ნიჭიერი ხალხის გაკეთებული მუსიკა პრაქტიკულად ყველანაირი მიყვარს და ამხრივ ძალიან ისეთი ფართო გემოვნების მენელი ვარ ჩემი აზრით. რაც შეეხება საქართველოს, პირველ რიგში უნდა ვთქვა, რომ კომპოზიტორს არ ეძახიან სიმღერების ავტორს. კომპოზიტორებიდან, რა თქმა უნდა, რევაზ ლაღიძეს გამოვყოფდი, ჯანს ვიკახიძეს, გოგი ცაბაძეს, ბიძინა კვერნაძეს, გუგული თორაძეს, ავტორშემსრულებელს ინოლა გურგულიას და ამ ნახსენები კომპოზიტორების საესტრადო სიმღერები ძალიან ბევრი მიყვარს. შემილი არ გამოყო რობერტ ვარძიმაშვილის როლი, რომელსაც განსაკუთრებულ პატივს ვცემდი, იქიდან გამომდინარე, რომ მის სახელთან ორი ძალიან კარგი ანსამბლი ასოცირდება, ეს არის ორერა და შემდეგ უკვე 75, რომლებიც თავის დროს საკმაოდ პოპულარულები და თანამედროვეები იყვნენ. არსებობს თუ არა გემოვნებიანი თუ უგემოვნო მუსიკა? ეს ძალიან ისეთი შეკითხვა, გემოვნებაზე ამბობენ, რომ არ დაუბენ, თუმცა ძირითადად მაინც ხალხი გემოვნებაზე დავობს და აქ ჩემთვის, რა თქმა უნდა, არსებობს გემოვნებიანი თუ უგემოვნო მუსიკა. გემოვნებიანს რასაც ვეძახი, პრაქტიკულად უკვე ჩამოვთვალე. რა ფორმით უნდა ისწავლებოდეს სკოლებში მუსიკა? იცით რა, რაც შეეხება კულტურას, რაც შეეხება სპორტს და განათლებას, ჩემი აზრით, მიუხედავად იმისა, რა პოლიტიკურ პლატფორმაზე დგანან პოლიტიკოსები, აი ამ საკითხებში, ჩემი აზრით, უნდა იყოს საერთო შეთანხმება მიღწეული სპეციალისტების და გრძელვადიანი განვითარების პროექტები უნდა არსებობდეს, რომელსაც ყველა მიხვდება. კარგად მესმის, ხა შეიძლება ეკონომიკურ საკითხებში, რაც არის გადასახადების აკრეფა და ასე შემდეგ, იყოს განსხვავება, მაგრამ აი აქ თუ იქნება ერთიანი ხედვა, მაშინ ისეთი კატაკლიზმები აღარ მოხდება, როგორიც არის. ჩემი აზრით, მაინც მუსიკა უნდა ისწავლებოდეს ზოგადი სახით, გამომდინარე იქიდან, რომ აი კომუნისტების დროს ყველა რომ დადიოდა მუსიკაზე, ამას შედეგი რა მოქონდა, კაცმა არ იცის. ანუ მუსიკა მაინც ხელოვნების დარგი არის და ვისაც აინტერესებს, ის უნდა მიყვეს სერიოზულად და სკოლაში ალბათ ზოგადად. და ბოლოს, რის მოსმენას ურჩევდი რადიო მსმენელს, იცით რა, მე მეცხრე შეკითხვაზე პრაქტიკულად ჩამოვთვალე, თუმცა ძალიან კარგად მესმის, რომ დღევანდელი გადასახედიდან და დღევანდელი ჟღერადობის შემდეგ აი ძველი სიმღერების მოსმენა მარტივი არ არის. მაგრამ ნუ მაინც მე ყველაზე საუკეთესო წლები ჩემი აზრით შოუ ბიზნესის განვითარებისთვის და ყველაზე დიდი მუსიკის შექმნისთვის 60-იანებიდან დაწყებული და აი შემდეგ. მე მგონი ამ უწურე შეკითხვები და დიდ მადლობას გიხდით. მუსიკალური ტაიმაუტი რადიო იმედზე. ლაშა გაბუნიას 12 კითხვა მუსიკის შესახებ.